კი არის, მაგრამ ახალგაზრდული მანქანა კი არის, მაგრამ მე რას მიცუნებთ? მე არ გამოვიყურები ახალგაზრდულად. არა, თქვენ გამოიყურებით, მაგრამ მათესთვის კარგი საჩუქარი იქნებოდა. მარიამ, მოდი ერთი წუთი აბა, მარიამი რას იტყვის, ხო? მარიამი როგორც გადაწყვიტავს, ისე გავაკეთოთ, ხო? დიახ. მარიამ რა უნდა მათ? ესენი რაღაც ჩასაფრებულები არიან. მეუბნებიან, რომ შენო პენსიონერი ხარო და ესო ახალგაზრდული მანქანაა და მათ ეს საჩუქებო და აუხსენი ამათ, მე ვარ პენსიონერი. მე ავუხსნი ეხლა კარგად. მოკლედ ბატონი გელა გამოიყურება თქვენზე, ჩემზე და ბევრზე ახალგაზრდად ვინც აქ მუშაობს. ცხოვრების სტილით, მიდგომით, ყველაფრით, აზროვნებით, ძალიან ახალგაზრდა. ასე რომ პენსიონერებო, თქვენ ნაკლები შანსი გაქვთ. აი, მოლოდეს მარიამ, აი მოლოდეს. გელა არის დაკაიბული, ხო? გელა დაკავებული ხარ? ეს ეხა ისეთი გაცხადება არ არის დაკავებული. არა, პენსიონერებს უთხარი, რომ დაკაიბულია ხო? პენსიონერებო, თქვენთვის დაკავებულია, კი. კარგად, კარგად. კარგად.